განსაკუთრებით ამას მივხვდი, როდესაც პირველ დღეებში ვიყავი ლაქტაციაზე და ჩემს აღმოჩნდა ჩნდა კატასტროფულად რთული. ამ დღეებში ჩემი თავი სრულად დაკარგული მქონდა. სარკეში რომ ვიყურებოდი ჩემს თავს ვერ ვცნობდი, არ ვიყავი ბედნიერი, ვერ მივხვდი რომ ამ შემთხვევაში დავკარგავდი ჩემს თავს. ამიტომ ავირჩიე ეგოისტურად ჩემი თავი, იმიტომ რომ მე თუ ვიქნები ბედნიერი, ჩემი შვილიც იქნება ბედნიერი. სულ მქონდა რაღაცნაირად დანაშაულის შეგრძნება, იმიტომ რომ გარშემომყოფები არჩევით საკეის როკვეთას განიხილავენ როგორც ცუდ დედობას. ძალიან ბევრი მსმენია. პირველი წამები იყო ცოტა სხვანაირი, უცნაური, ანუ დავინახე ადამიანი, რომელსაც ველოდებოდი 9 თვის განმავლობაში და იყო ემოციური, რა თქმა უნდა, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ იმ პირველივე წამებიდან გამიჩნდა დედობრივი ინსტინქტი. ხო. უფრო რაც ძალიან მჭირდებოდა. ხო. და ზოგადად წყვილს აუცილებლად უნდა ჰქონდეს დრო იმისთვის, რომ ერთად გაატარონ ბავშვის გარეშე. მიუხედავად იმისა, რომ მოგესალმებით, ეს დედების პოდკასტია, მე მარიამი ვარ. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, ეს არის თეო, რომელმაც ერთი თვეც კი არ არის, რაც იმშობიარა. და სულ პაწაწინა პატარას დედიკოა. ძალიან საინტერესო იქნება თეოს გამოცდილება, გაგვიზიაროს. ეპიზოდის სპონსორია მუსტელა, ფრანგული ბრენდი, რომელიც ზრუნავს დედისა და შვილის კანის მოვლაზე. რაც ყველაზე მთავარია, სეზონურად გთავაზოთ პროდუქტებს კანის მოვლის, რომელიც იდეალურად იცავს მზისგან, როგორც პატარებს, ისე დედიკოებს და გაგაცნობთ სიამოვნებით ამ პროდუქტს. მაშ ასე დავიწყოთ, თეო, პირველ რიგში შენი თავი რა გაგვაცნო და მოგვიყვე აი უფრო დეტალურად როდის იმშობიარე, როგორია დედობა. მე ვარ თეონა, პროფესიით ვარ ჟურნალისტი და სულ ახლახანს დაახლოებით 25 დღეა, ზუსტად 25 დღეა, უბრალოდ რაც გავხდი დედა და ეს არის მართლაც საოცარი პერიოდი. მშობიარობას რაც შეეხება, გავიკეთე საკეისრო კვეთა. ეს იყო ნახევრად ჩემი არჩევანი და ნახევრად ჩვენება და აი ეს პერიოდი, როცა ვემზადებოდი ამ პროცესისთვის, სულ მქონდა რაღაცნაირად დანაშაულის შეგრძნება, იმიტომ რომ გარშემომყოფები არჩევით საკეისრო კვეთას განიხილავენ როგორც ცუდ დედობას. ძალიან ბევრი მსმენია და მეც რაღაც უსამართლოდ ამოწებული. ეს სტიგმები, რაც არსებობს ჩვენს გარშემო, ძალიან მოქმედებდა ორსულობის პერიოდში და თითქოს როგორც კი გავიგე, რომ მქონდა ჩვენება, რაღაცნაირად გულზე მომეშვა, რომ არ იყო მთლად ჩემი არჩევანი. თვითონ პროცესს რაც შეეხება, ჩემთვის ძალიან მარტივი იყო საკეისრო კვეთა, განსხვავებით თქვათ იმ ქალებისგან, რომლებიც მშობიარობენ, რა თქმა უნდა, ესეც მათი არჩევანია, თუმცა ჩემთვის, აი, როდესაც მესმოდა ის ხმები, ის ემოციები, რასაც მშობიარე ქალები გადმოსცემდნენ, ძალიან რთული იყო. მათ მაგივრად მე ვტიროდი, როდესაც ვიყავი მოსამზადებელ ოთახში და ის პირველი წამები, რაც იყო ბავშვის ამოყვანის და გულზე დაწვენის, აი, ყველანაირი შიში, ყველანაირი ცუდი ემოცია გადაფარა იმ წამებმა. აი ეს დედობრივი სიყვარული მაშინვე იგრძენი? აი სიმართლე რო გითხრათ, პირველი წამები იყო ცოტა სხვანაირი, უცნაური, ანუ დავინახე ადამიანი, რომელსაც ველოდებოდი 9 თვის განმავლობაში და იყო ემოციური, რა თქმა უნდა, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ იმ პირველივე წამებიდან გამიჩნდა დედობრივი ინსტინქტი. ხო. უფრო შემდეგ დღეებში, როდესაც მას ეს რუნვა დავიწყე, მისი მოვლა დავიწყე, მაშინ წამოვიდა ეს დედობრივი ინსტინქტი და არა იმ პირველ წამებში, როცა დამაწვინეს ჩემი ხო, იმ პირველ წამებში მე მგონი უბრალოდ გიხარია და ბედნიერი. ხო, ანუ რაღაც სხვა შეგრძნება, რა თქმა უნდა, აი სიტყვებით ვერ აღწერ ეს რა შეგრძნება, თუმცა არ იყო მთლად ის დედობრივი ინსტინქტი, რაც შემდეგ დღეებში მოვიდა. როგორი დამოკიდებულებები გესმოდა საკეისროსთან დაკავშირებით ძირითადად? აი ასეთი ადამიანების არგუმენტი რა იყო, რომ აი რატო არა?
იმიტომ რომ აი ძირითადად რაც მესმოდა განსაკუთრებით აი ჩვენ დედების და ბებიების თაობიდან ჩვენ დროს არ იყო არც გაუტკივარება, მაგრამ გავაჩინეთ ბავშვები რა უჭირს ჩვენ გაჭიმბაც ეცა უნდა დაიტანჯოს როგორც წინა თაობები იტანჯებოდნენ. აი ჩვენ დროს გაუტკივარებაც კი არ იყო და შენ რა გაწუწუნებს, გაიკეთებ გაუტკივარებას და გააჩენ და ანუ რაღაცნაირად ის ხო, მაშინ გაუგებარია რატო სარგებლობთ საერთოდ მედიცინის სხვადასხვა სიკეთეებით, იმიტომ რომ მაშინ არ იყო და ეხლა რა ვიცი, კბილს რატო ვიკეთებთ. კი, ნამდვილად და ძალიან რთული იყო ჩემთვის ემოციურად, რომ ამეხსნა ამ ადამიანებისთვის ჩემი პოზიცია, იმიტომ რომ მე ვარ ზედმეტად ემოციური ადამიანი, ეს არ იყო უბრალოდ შიში, ვარ ადამიანი, რომელიც ტკივილის შეგრძნების დროს კარგავს მოსმენის უნარს. ანუ ის მთავარი პროცესი რაც არის, რომ ექიმს უნდა მოусმინო მშობიარობის დროს, მე ამას ვერ შევძლებდი და ამით საფრთხე შევუქმნიდი როგორც ჩემს შვილს, ისე ჩემს თავს და ჩემს ჯანმრთელობას. შესაბამისად, მერჩვენა რომ გადამედგა ეს ნაბიჯი, ვიდრე ვთქვათ, მე მშობიარა და რაღაც საფრთხე შემექმნა ორივეს. კი, მით უმეტეს შეხა ყველა ადამიანი ერთნაირად არიტანს ამ ტკივილს, ზოგს აქვს ეს ამტანობა, ზოგს არა და 21 საუკუნეში რატო უნდა იყოს ამის განხილვა კიდევ რომ დედამ აირჩიოს რომელი გზა ურჩევნია, არ ვიცი. ნამდვილად ეს არის ჩვენი არჩევანი, ჩვენ უკეთ ვიცით ჩვენი სხეულის შესაძლებლობები. ჩვენი სხეულის და ტვინის. კი, ტვინის და ნამდვილად მე ვერ შევძლებდი, ამიტომ ავირჩიე ეს. ყვებიან ხოლმე შემდგომ პერიოდზე, საკაისრო შემდგომ პერიოდზე, რომ აი ძალიან უჭირთ წამოდგომა და ისა რა ქვია, დაბინტული ფეხები და რაღაცა ძალიან რთულია. კი, მეც ველოდებოდი რომ იქნებოდა რაღაც კატასტროფა, ის პირველი ნაბიჯები, პირველი წამოდგომა, თუმცა ჩემთვის პირადად არ იყო ესე. რა თქმა უნდა, ვერ ვიტყვი რომ სრულიად უმტკივნეულო იყო და წამოხტი და გავიარე ფეხზე. რა თქმა უნდა, ასოცირდება გარკვეულ ტკივილთან, თუმცა ფსიქოლოგიურად ვიყავი მომზადებული იმისთვის, რომ აი ეს პირველი ნაბიჯები მთავარი იყო რომ გადამედგა და ვიცოდი რომ ყველა შემდეგი ნაბიჯი უფრო იოლი იქნებოდა, ამიტომ ჩემი თავი მოვამზადე ამისთვის და როდესაც ვიცოდი რომ მაგათად მეორე წამოდგომისას უნდა დამეძახა ექთნისთვის და ისევ ერთად უნდა გაგვევლო, არ დავუძახე ექთანს, არც ჩემი მეუღლე დამიხმარია, არავინ არ დავიხმარა, უბრალოდ წამოვდექი და გავიარე და ეს იყო ჩემთვის რაღაცეთ ჩემი თავის გამარჯვება კი და გავიარე და ყველა შემდეგი ნაბიჯი მართლა უფრო მარტივი იყო და არ ვიცი, ნუ არ მიმშობიარია ფიზიოლოგიურად, მაგრამ ყველა შემდგომ მშობიარობაზეც ავირჩევდი საკეისროს. გამართლებულად მიგაჩნიათ? კი, ჩემ შემთხვევაში. კი ბატონო. იცი რა მაინტერესებს? აი სამშობიაროში ყოფნის პერიოდი და შემდეგ უკვე სახლში დაბრუნების. რით განსხვავდება ერთმანეთისგან? აი, სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან განსხვავდება, იმიტომ რომ სამშობიაროში როდესაც ხარ, იცი რომ იქ არიან ექთნები, მედპერსონალი, რომელიც ყველანაირად დაგეხმარება და ჩემ შემთხვევაშიც, ნუ ღილაკები მქონდა თავთან, ერთი იყო ჩემთვის და ერთი იყო ბავშვისთვის და როგორც კი ვგრძნობდი რომ რაღაც მიჭირდა, ან რაღაცას ვერ ხვდებოდი როგორ უნდა გამეკეთებინა, ღილაკს ვარჭერდი, მარტივად შემოდიოდნენ ექთნები და მეხმარებოდნენ და ნუ სახლში რომ გამოვედი, უკვე მივხვდი რომ ეს ღილაკი აღარ მაქვს. ვერავის ვეღარ დავუძახებ, მიუხედავად იმისა, რომ დამხმარეები მყვანან სახლში, ბებიების სახით, ასევე ჩემი მულიც ჩემთან ერთად არის, რომელმაც 2 კვირის შემდეგ იმშობიარა. აიმე რა მაგარია რომ ერთად ორი პატარა, კი, ერთმანეთს ვეხმარებით, თუმცა მაინც იყო რაღაც გარკვეული შიშები, რომ ნუ ეს მედპერსონალი აღარ ყავს გვერდით. ბუნებრივია ხო რაღაცნაირად თითქოს პირისპირ ეჩეხები მარტო. კი, უკვე შენ ხარ სრულად პასუხისმგებელი ბავშვზე და ეს იყო საკმაოდ რთული. და ეს პასუხისმგებლობა დამაბნეველია თუ პრინციპში მაშინ რომ მოდიხარ გონს რომ აი არა მე დედა ვარ და ყველაფერი კარგად არის. მაშინ რომ მოვედი გონს და განსაკუთრებით აი ვინც მიცნობს, ყველა მიცოდა რომ სულ ვამბობდი ბავშვს ვერ გამოვუცვლით. ყველა ელოდება და როდის მეყოლებოდა შვილი რომ აი დაინახათ რას გავაკეთებდი, იმიტომ რომ ადრე ვამბობდი რომ არა უშავს ბებიები გამოუცვლიან, არა უშავს სხვა გამოუცვლის. ჩემი ორი მთავარი შიში უკავშირდება ბავშვის გამოსვლას და ბანაობას. კი, აი ბანაობაც იყო, აი არ ვიცი, პირველად რომ უნდა დამებანა ბავშვი, ყველანაირად ვეცადე რომ სხვას დაებანა, მაგალითად დავრეკე პედიატრთან რომ იქნებ სახლში გამომეძახებინა და დაებანა მას, თუმცა ნუ ვერ მოხერხდა მისი სახლში
სახლში მოსვლა და მივხვდი რომ ეს უნდა გამეკეთებინა და მარტივად სხვათა შორის გამომკლავდი გამოცვლასაც და დაბანასაც. პირველად რო გააკეთებ, მე უკვე ის არის მე იმდენად მარტივია, რომ აი ჩემ მამულმაც რომ იმშობიარა და სამშობიაროში მივაკითხე, ბავშვმა რომ ჩაისვარა, მაშინვე მივედი გამოსაცვლელად. ანუ რაღაცნაირად იცი რა არის მე მგონი თქვენი წინასწარი განწყობები და შიშებია, თორე სინამდვილეში ხარ რაღაცა. არაფერი არ არის ისეთი რთული, რომ ვერ გავმკლავდე, ან რაღაც ვერ შეძლო, არაფერი მსგავსი არ არის. რა იყო ყველაზე დიდი მოულოდნელობა, რაც შვილის გაჩენის შემდეგ აღმოაჩინე? არ ვიცი, შენ თავში გრძნობებში ან გარემოს დამოკიდებულებებში? აი პირველი რაც იყო, რამაც ცოტა ისე ჩემს თავში დამაბნია, იყო ის, რომ პირველივე წამებში ჩნდება სიყვარული. ან დედობრივი ინსტინქტი შედარებით გვიან მოდის, მაგრამ აი სიყვარული რაც არის ხო შენში პირველივე წამში აი ბავშვი როგორც კი დავინახე, მივხვდი რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც აქამდე საერთოდ არ ვიცნობდი, მაგრამ უპირობოდ შემიყვარდა და ეს იყო ცოტა უცნაური ჩემს თავში. ძალიან მაგარი შეგრძნებაა მაინც. რეალობა რამდენად დაემთხვა შენს წარმოდგენებს დედობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ერთია რომ წინასწარ რა განწყობები გვაქვს, ამაში ალბათ რა ვიცი, გარემოც გვეხმარება უამრავი ფილმი, ლიტერატურა, თუ დაემთხვა შენს წარმოდგენებს ეს რეალობა? მე ვიტყოდი რომ უფრო რთული წარმომედგინა და მეგონა რომ ვერასდროს ვერ მიხვდებოდი ბავშვი რატომ ჭირვეულობს ან რატომ ტირის. მათ შორის მეგონა რომ პირველად როცა სახლში მოვედით, უნდა გაგვეთენებინა ბავშვისთვის და ჩემს მეუღლეს ვეუბნებოდი რომ რაღაც 3 საათი შენ დაიძინე, მე დავიძინებ და მეგონა რომ არ გამეღვიძებოდა ბავშვის ტირილზე, მეგონა რომ რაღაცას ვერ ხვდებოდი, მაგრამ რეალობა აღმოჩნდა ბევრად უფრო მარტივი. ეგ რომ მოგუყვა გიხოცები როგორ ხდება ეს? აი რაღაცა დედობრივი ინსტინქტი ყველაფერს მარტივად გადაგატაინებს. აი ღამის განმავლობაშიც ბავშვის თუნდაც ერთ გაფაჩუნებაზეც მარტივად მეღვიძება და ხვდები მაგალითად როდის რა აწუხებს, როდის შია, იმიტომ რომ ჩემ ბავშვი მაგალითად ხელებს იჭამს, როცა შია. ამით მარტივად ხვდები რომ შია. თუ მაგალითად ხელებს არ იჭამს, ამ შემთხვევაში გამოსაცვლელია და ნუ აი ესე მარტივად მე და ჩემი შვილი დედობრივი ინსტინქტით ვუგებთ ერთმანეთს. უკვე გაქვთ კომუნიკაცია. და ალბათ ძალიან სასაცილო და საყვარელი პროცესია ამ ყველაფრის როგორ თქვა დამუღამება პროცესში. კი, აი ძალიან სხვანაირია, უფრო რთული მეგონა და ბევრად მარტივი აღმოჩნდა ეს პროცესი. ძალიან მაგარია. აი ეს შეგრძნებები, ეს ინსტინქტზე, რასაც საუბრობდით, უფრო როდის მოვიდა? როცა მოვლა დაიწყეთ, როცა თუ სახლში, თუ რაიმე? უფრო სახლში მოსვლის დღიდან დაიწყო, იმიტომ რომ როგორც თქვი, სამშობიაროში რომ ვიყავი, ეს დედის ინსტინქტები ცოტათი კი მქონდა, მაგრამ თუ მაგალითად მიჭირდა რაღაცის გაკეთება, მაშინვე ვეძახდი ექთანს მაგალითად შერეულ კვებაზე მყავდა ბავშვი პირველ დღეებში და როდესაც ბოთლით პირველად მივეცი საკვები გადასცდა და იმდენად შემეშინდა რომ დავუძახე ექთანს. მე ვერაფერი ვერ გავაკეთე, უბრალოდ ბოთლი გამოვიყო და აღარ გავაგრძელებინე ჭამა. ბავშვი ფაქტობრივად მშიერი დავტოვე. მაგრამ როდესაც სახლში გამოვედი, მივხვდი რომ პასუხისმგებლობა სრულად ჩემზე არის, ამიტომ ეხლა ვეღარაფერს ვეღარ ვიზავ და თუნდაც რომ გადასცდება, უნდა ვისწავლო აი ამ პროცესს როგორ გავუმკლავდე და მე და ჩემი მეუღლე ერთობლივად პირველად სახლშიც რომ გადაცდა, უბრალოდ გავშეშდი და ვერაფერი ვერ გავაკეთე და რომ მივხვდი რომ ჩემო მეუღლემ უბრალოდ გადმოაწვინა, ხელი ოდნავ დაარტყა და ბავშვმა მოისუნთქა და ყველაფერი კარგად იყო, მივხვდი რომ მეც მარტივად შემეძლო ამის გაკეთება და არაფერი არ არის. ალბათ აი ამ პროცესში მოდის საკუთარ თავში დარწმუნებულობა და რაღაცა სიძლიერის. კი, მივხვდი რომ ძალიან ძლიერი ვარ, რასაც აქამდე ვერ ვხვდებოდი, პირიქით ჩემი თავი ძალიან სუსტი მეგონა, ძალიან ემოციური მეგონა, მეგონა რომ ბავშვის ტირილზე მეც ვიტირებდი და ვერ გავიგებდი რა უნდა და თუმცა ბევრად უფრო ძლიერი აღმოჩნდი. ვიცი როგორ გავუმკლავდა მის თუნდაც ტირილს. ნუ ტირილით ესე არ ტირის უფრო გვიყვირის, მაგრამ კი, აი ამ ყვირილის მნიშვნელობაც უკვე გავიგე მარტივად. ამ ასაკში არ ვიცი, აი დედისთვის როგორი აღსაქმელია, როცა პატარას რაღაცა აწუხებს. ხო, ცოტა რთულია. აი როგორ განვიცდით ამას საკუთარი ტკივილივით თუ
კი, უფრო მგონია რომ მეც მткиვა, ანუ აი მაგალითად ჩემ ბავშვი ჭამს ძალიან ბევრს თავის ასაკთან შედარებით და სულ ვამბობ ხოლმე რომ აი აღარ ვაჭმევ რაღაცა ეტაპამდე რომ მივა, თქვა აღარ გავაგრძელებინებ, მაგრამ აი რო ყვირის და რომ არ ჩუმდება, მგონია რომ მე მაწუხებს ეს ყველაფერი და ჩემს თავზე აღვიქვამ რატომღაც და ვფიქრობ რომ ბავშვი რომელიც სიტყვებით ვერ გელაპარაკება და ვერ გეუბნება რა აწუხებს, განიშნებს ამას და შესაბამისად უნდა დაუკმაყოფილო ის თქვა თუნდაც შიმშილის გრძნობა. მეც ესე მგონია, ხო, კი ბატონო, სტანდარტები კი გავიგეთ, მაგრამ რაღაცნაირად ამ მხრივაც ყველანი ინდივიდუალურები ვართ და ხა ბავშვია, რა თქმა უნდა. აი სამშობიაროში მითხრეს მაგალითად, როდესაც ვიკითხე კვებასთან დაკავშირებით, რომ რამდენს უნდა იღებდეს ბავშვი, მითხრა რომ დედა ყოველთვის მიხვდება რა აწუხებს ბავშვს და სიმართლე რომ გითხრათ, მაშინ ვერ გავიაზრე რას მეუბნებოდნენ, იმიტომ რომ ცოტა ვერ გავიგე რანაირად შეიძლებოდა მივხვედრი ვიყავი რა აწუხებდა, მაგრამ აი რაც მართლა სახლში მოვედი და სრულად ჩემი პასუხისგებლობა იყო მივხვდი რა აწუხებდა და მივხვდი რომ ეს თუნდაც შიმშილის გრძნობა უნდა დაუკმაყოფილო ბავშვს და მათ შორის პედიატრებთან მქონდა კომუნიკაცია ამ საკითხზე და მათაც იგივე მითხრეს რომ ბავშვი რამდენსაც ითხოვს უნდა მისცე იმდენი, იმიტომ რომ ჩვილია და არ ესმის იმას, რამდენი უნდა მიიღოს. რა თქმა უნდა. თეო, მშობიარობის შემდეგ თუ შეიცვალა შენს პიროვნებაში რაიმე? და თუ ამჩნევ რაიმე ცვლილებებს პირველ რიგში? კი, აი როგორც თქვი, უფრო ძლიერი გავხდი. ასევე რაღაცნაირად ეს ჩემი ემოციურობა დაითრგუნა და უფრო პასუხისმგებლიანი გავხდი. კი. ძალიან ბევრი უფრო ემოციური ხდება. არა, მე პირიქით, აი როგორც გითხარით, მეგონა რომ ბავშვის სტილზე მეც ვიტირებდი, რამე რომ შეაწუხებდა, ძალიან ემოციური ვიქნებოდი, თუმცა არა, უფრო პრაგმატულად მოაზროვნე გავხდი. და ვცდილობ ხოლმე რომ ამ დროს დავფიქრდე რა აწუხებს და ეს წუხილი შევმსუბუქო. ასევე გავხდი უფრო მადლიერი. მადლიერების შეგრძნება მაქვს ადამიანების მიმართ, ვინც თუნდაც ცოტათი მაინც მეხმარებიან. ეს შეიძლება არ ეხებოდეს ბავშვს, შეიძლება მეხებოდეს მე. თუნდაც ბავშვს რომ 2 წუთით დაიჭერს ადამიანი და შენ გაქვს რაღაცის დრო, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ დროს მადლიერების შეგრძნება არის ყველაზე მთავარი, რაც შეიძლება რომ მქონდეს. რამე ესეთი რადიკალური ცვლილება არსებობს, რომ აი ესეთი ვიყავი ბავშვის გაჩენამდე და ესეთი გავხდი ბავშვის გაჩენის შემდეგ, ან ცხოვრების წესში, ან ღირებულებებში. ერთადერთი რაც აი ძველი ცხოვრების წესიდან ჩემ შემთხვევაში ცოტა რთულია რომ მომაკლდა არის სამსახური და ჩემი პროფესია, იმიტომ რომ აქამდე ვიყავი ადამიანი, რომელიც სულ დადიოდა სამსახურში და თავის რეალიზებას ძალიან აქტიური პროფესია გაქვს. კი, ჟურნალისტი ვარ და ძალიან აქტიურად ვიყავი ამ პროცესში ჩართული და აღმოჩნდა რომ უცებ გავხდი დედა, დიასახლისი და ჩემი ცხოვრების სტილი ამ მხრივ შეიცვალა. სხვა მხრივ რომ თქვა რომ რამე რადიკალური ცვლილება არის ან ჩემში, ან ცხოვრების სტილში ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ბავშვიც ხელს მიწყობს, გარშემოყოფებიც ხელს მიწყობენ, შესაბამისად დიდად არაფერი შეცვლილა. თუ მოგეცა ეგეთი განცდა, რომ ამიერიდან შენ ცხოვრებაში ბავშვი არის მთავარი პერსონაჟი და არა შენ? კი, პირველ დღეებში განსაკუთრებით. და არ არის ეგ მძიმე განცდა? თავიდან იყო აი ეს ჩემი შვილი დაიბადა 1 ივნისს და მე მქონდა დაბადების დღე 2 ივნისს და აქამდე როგორც ვთქვი, ცოტა ემოციურიც ვიყავი, ეგოისტიც ვიყავი, განსაკუთრებით დაბადების დღის მიმართ, მაქვს ძალიან ისეთი განცდა, რომ ჩემი დაბადების დღე უნდა იყოს ჩემი დაბადების დღე და მაგათად ბავშვის დაბადების დღეც ვერ ავირჩიე, რომ ყოფილიყო ორში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მარტივად შემეძლო ამ თარიღის არჩევა და როცა ბავშვი დაიბადა და მეორე დღეს იყო ჩემი დაბადების დღე და მივხვდი რომ დიდად ყურადღების ცენტრში აღარ ვიყავი. იყო უკვე ბავშვი, მილოცავდნენ მხოლოდ ბავშვის დაბადებას და მე გადავიწყე მეორე დღეს. კი, და ცოტა რაღაცა მოვიწყინე, ცოტა სხვა ემოციები მქონდა, მაგრამ გავიაზრე რომ მართლაც ასეა და ბავშვი არის მთავარი პერსონაჟი ამიერიდან და შენი თავი ცოტა ხნით უკან უნდა გადაწიო. იცი რა მაინტერესებს ცოტა ხნით თუ ამიერიდან მთელი ცხოვრება ესე იქნება, რატო გეკითხები რომ აი ეს ქალები მაგალითად ვინც მომხრეა რომ საერთოდ არ გააჩინოს შვილი. აი ამას ამბობენ რომ ჩემთვის რთულია დავთმო ჩემი ცხოვრება და ჩემი ეგო თუნდაც და პირველ რიგში დავაყენო უკვე შვილი.
არ მგონია ასე, იმიტომ რომ ჩემს შემთხვევაში მაგალითად მხოლოდ ეს პირველი დღეები იყო, რომ ცოტა გამიჭირდა ემოციურად. აი დანარჩენი დღეების განმავლობაში ჩემს თავს ვუთხარი, რომ რა თქმა უნდა ბავშვს ყურადღება უნდა მიაქციო, უნდა იზრუნო მასზე, თუმცა მთავარია რომ შენ იყო კარგად, იმიტომ რომ როდესაც დედა არის კარგად, როდესაც დედა არის ბედნიერი, შემდგარი და თავისთავად კმაყოფილი, ბავშვიც არის უფრო ბედნიერი. და განსაკუთრებით ამას მივხვდი, როდესაც პირველ დღეებში ვიყავი ლაქტაციაზე და ჩემს საღმოდ ჩნდა კატასტროფულად რთული. ამ დღეებში ჩემი თავი სრულად დაკარგული მქონდა, სარკეში რომ ვიყურებოდი ჩემს თავს ვერ ვცნობდი, არ ვიყავი ბედნიერი, ვერც ბავშვის სკოლის წუთებით ვერ თვითონ მტკივნეული იყო პროცესი თუ რატო? კი, მტკივნეული იყო ჩემს შემთხვევაში, ძალიან მტკივნეული იყო. ბავშვის მოჭიდება არ იყო შესაბამისი, რამაც გამოიწვია ეს ტკივილები და აი კიდევ ვამბობ, რომ გარშემოყოფების სტიგმა ძალიან მოქმედებს. უნდა აჭამო ამ დროს გეუბნებიან. და ყველაზე რთული არის ის, რომ დედა ჩემი იყო პირველი ადამიანი, ვინც ამას მაძალებდა. აი ხომ არის, რომ დედამთილები არიან ხოლმე. ჩემი დედამთილი ყოველდღიურად მირეკავდა და მეუბნებოდა, რომ შემეწყვიტა ეს პროცესი, იმიტომ რომ ხედავდა, რომ ყოველდღე ვტიროდი და არ ვიყავი ის ადამიანი, ვინც აქამდე. და დედა ჩემი სულ მაძალებდა, რომ ბავშვისთვის აუცილებელია დედის რძე და იქნებ ცოტა ხანი კიდევ მეცადა, იქნებ რაღაცა შემეცვალა და იქნებ მტკივნეული აღარ ყოფილიყო, მაგრამ ხვდებოდი, რომ თუნდაც მტკივნეული რომ არ ყოფილიყო, შეიძლება ცოტა ეგოისტურად ჟღერდეს ეს ყველაფერი, მაგრამ ხვდებოდი, რომ თუნდაც ბავშვის დატოვების თვალსაზრისით ძალიან რთული იქნებოდა, როდესაც ვიქნებოდი ლაქტაციაზე. მაგალითად, მე მინდა რომ 6 თვის შემდეგ დავუბრუნდე ჩემს პროფესიას, ჩემს სამსახურს და აი ეს დატოვების კუთხით შეიძლება ვერ დამეტოვებინა. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი ამბობს, რომ გამოიწველი რძეს და დატოვებ, მაინც სხვანაირი მიჯაჭვულობა აქვს ბავშვს, როდესაც არის ლაქტაციაზე, შესაბამისად მივხვდი, რომ ამ შემთხვევაში დავკარგავდი ჩემს თავს, ამიტომ ავირჩიე ეგოისტურად ჩემი თავი, იმიტომ რომ მე თუ ვიქნები ბედნიერი, ჩემი შვილიც იქნება ბედნიერი. პირველ რიგში ეგ არის მართლა, რომ დედა გრძნობდეს თავს შემდგარ და ისეთ რეალიზებულ ადამიანად და მთავარი ეგ უნდა გადასცე შვილს და ასწავლოს დანარჩენი უკვე მეორე ხარისხოვანი ამბავია. თან თუ მაგალითად აი იმ დედების საყურადღებოდ, ვისაც აქვს საშუალება რომ დაიხმაროს ვინმე, მაგალითად ან ბებია, ან ვინმე, თუნდაც ძიძა, ვურჩევდი რომ პირველივე დღეებში ეცადონ ბავშვის დატოვებას. მე მაგალითად რაღაცნაირად ცოტა დანაშაული შეგრძნება კი მქონდა, რომ ჩვილს ვტოვებდი დედაჩემთან ან ბებიასთან, მაგრამ პირველივე დღეებში გავაკეთე ეს, დავუტოვე, ვიყავით ქალაქგარეთ, მე და ჩემი მეუღლე გასულები საკმაოდ შორ მანძილზე, თუმცა ამან გამოიწვია ის, რომ ახლა უკვე ჩემს შვილს აღარ აქვს რაღაც ეს მიჯაჭვულობა, მარტივად რჩება ბებიასთან და მეც მარტივად ვტოვებ და აი ეს პირველი დღეები არის ცოტა ისეთი რთული. არ ვიცი, შეიძლება აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვიოს ამ ამბავ, მაგრამ მეც ვთვლი, რომ უმნიშვნელოვანესია რაღაცა პატარა, არ ვიცი როგორ დავარქვე, დისტანცია, იმიტომ რომ შემდეგ ფსიქოლოგიური გავლენა აი ამ მიჯაჭვულობის ბევრად უფრო რთულია, ვიდრე სხვა დანარჩენი. როდესაც მე მეგონა ორსულობის პერიოდში, რომ ბავშვი რომ გაჩნდებოდა, ვერავის ხელში ვერ დავაჭერინებდი, იმიტომ რომ შემეშინდებოდა და მართლაც აი პირველ დღეს რომ შემომიყვანეს ბავშვი, დედაჩემი დღემდე დამცინის, რომ არავის არ ვაძლევდი, ანუ მეჭირა მხოლოდ მე და თან ეს საკეისროს ჭრილობის ტკივილის გამო პირველი რამდენიმე საათი ვერ ვდგებოდი და ესე საწოლში ხელში მეჭირა ბავშვი და არავის არ ვაძლევდი და ახლა უკვე ისე ვარ, რომ მთავარია ვინმე მაიყვანოს და ეს მიჯაჭვულობა არ კონდეს დედასთან, იმიტომ რომ არიან მაგალითად ჩემი მეგობრის შვილები, რომლებიც თუნდაც 5 წუთი რომ მე ხელში ავიყვანო, მაშინვე დაიწყებენ ტკივილს და უნდაც დედასთან და არ მინდოდა რომ ჩემი შვილიც ყოფილიყო ასე, იმიტომ რომ დამჭირდეს დატოვება ან რამე მსგავსი, მირჩევნია რომ უფრო მარტივად შეეჩვიოს ხალხმრავლობას. მიუხედავად იმისა, რომ ამაზეც არის აზრთა სხვადასხვაობა, რომ 40 დღე ბავშვი არავინ არ უნდა
ნახოს სახლში სტუმრები არ უნდა მოვიდნენ, არც ბავშვი უნდა გაიყვანო გარეთ და მე მგონი ცრურწმენებია. კი, ცრურწმენებია, რა ვიცი, ჩვენთან მოდიან სტუმრები, ნახულობენ ბავშვებს, თუმცა არაფერი ისეთი არ ხდება. და ძალიან რთული რა მომენტია, იცი, ქართველი დედებისთვის განსაკუთრებით, აი ამდენ ცრურწმენასთან რო ცალკე გიწევს გამკლავება. ჯერ ხო ერთია რომ საზოგადოება მოდის რაღაცა აურაცხელი რჩევებით, ყველა თავის გამოცდილებას გიზიარებს და ის გონია ჭეშმარიტება, რაც თავარია. და მე ეს ამდენი ცრურწმენა მართლა, ნუ აი ბავშვის ტანსაცმელი არ გაკიდო ღამით. რატო? და ასევე ბავშვის ტანსაცმელი აუცილებლად უნდა გაუთოვდეს. ანუ მქონია მომენტი, რომ ბავშვის ტანსაცმელი გამირეცხავს და გარეცხილი ჩაუცვამს ჩემშულს და არაფერი, არც ალერგიის მსგავსი, არც რამე არ ქონია და თან ვცდილობ, რომ მაქსიმალურად შევაჩვიო იმას, რომ ცოტა ანუ აი სტერილურობის თვალსაზრისით ყველაფერს არ ვასტერილირებ. კი, იმიტომ რომ შემდეგ, როდესაც გაიზრდება და ასე ყველაფერს ვერ დავუსტერილებთ, ხო? ან თვითონაც ექნება შემხებლობა ბაქტერიებთან, შემდეგ უფრო რთული არის, რომ ბავშვი, რომელიც იზრდებოდა სტერილურ გარემოში და არანაირ ბაქტერიასთან შემხებლობა არ ქონია, უცებ გავა და ბაქტერიის შემხებლობისთანავე ამ პროცესში ყალიბდება იმუნიტეტი, რომელმაც მერე უნდა დაიცვას ბავშვის ორგანიზმი. კი, შემდეგ უფრო მარტივად ხვდებათ ვირუსები, გრიპები, ასე შემდეგ. ამასაც ვცდილობ, რომ მაქსიმალურად ამ ცრურწმენებისგან დაცლილად ვამყოფო და არ იყოს ასე სტერილურ გარემოში. ძალიან რო გისმენ, იცი როგორი დედა ხარ, ესეთი აი რაციონალური, რა იქნება უკეთესი და რთული არ არის, იმიტომ რომ აი რაღაცა რომ არ წაგძლიოს, რომ აი მე ხარ რაღაცა შიშმან, შფოთვამან რაღაცა ეგ. ჯერჯერობით არ მაქვს აქ შეგრძნება, ყველაფერს ვცდილობ, რომ მივუდგე აი ამ თვალსაზრისით და ვიფიქრო მომავალზე. ანუ შეიძლება ახლა მქონდეს ეს შეგრძნება, თუნდაც აი ბავშვის დაჭერის თვალსაზრისით, რომ ვიღაცამ ცუდად არ დაიჭიროს ან რაღაცა ბაქტერია არ შეხვდეს და რაღაცა მკანი არ გაუღიზიანოს და ასე შემდეგ, მაგრამ ვფიქრობ მომავალზე, რომ უკეთესი როგორი იქნება, იმიტომ რომ ჩემს გარშემო ვინც გაიზარდა ცოტა ისეთ გარემოში, აი მარტივად, უფრო მარტივად არიან გაზრდილები, მარტივად ეგუებიან ყველაფერს, უფრო რთულად ხდება ცხოვრების სირთულეებსაც კი. კი, უფრო მარტივად უმკლავდებიან, ამიტომ ყველანაირად ვცდილობ, რომ ასე გავზარდო. გადავიდეთ ჭორაობაზე, როგორ არის პიროვნებასთან საქმე. რჩება შენთვის დრო? კი, ჩემთვის დრო რჩება, ყველაფერს ვაკეთებ ჩემი თავისთვის. ერთადერთი რაც იყო ეს ლაქტაციის პერიოდში არ მრჩებოდა დრო ჩემი თავისთვის. რამდენი ხანი გაგრძელდა ის პერიოდი? 10 დღე. აიმე 10 დღე და ყველაზე რთულად აი რომ მკითხოთ ორსულობა მშობიარობა შემდეგ პერიოდში რა მახსოვს ყველაზე რთულად ლაქტაციის ტკივილი და პიროვნულად როგორ ვიყავი მე. აი მახსოვს ალბათ მესამე დღე იყო სახლში გამოსვლის შემდეგ, როდესაც გავედი სამზარეულოში, ჩემი მული დამხვდა და მეუბნება რომ ახლა ნამდვილი დედა ხარო და აი სარკეშრებ ჩავიხედე, მართლაც მეცვა ეს ანტითრომბოემბოლური წინდები რაც არის საკეისროს შემდეგ ლაქტაციის პერანგით მაწეული უმაკიაჟად და სარკეშომ ჩავიხედე ვერ მივხვდი ვინ იყო. ან მე არ ვიყავი ნამდვილად, ჩემი თავი სრულად დაკარგული მქონდა, არ მქონდა დრო საკუთარი თავისთვის. ნერვები ნამდვილად. იმ კაპრანჭვის ხალისი ხო უნდა გქონდეს რა რაღაცა? არაფერი მსგავსი, სულ ვტიროდი, ოღონდ ვერ ხვდებოდი რაზე ვტიროდი, უაზროდ და მივხვდი რომ ნუ მალე უნდა შემეწყვიტა და როგორც იქნება ეს ორსულობის შემდგომი დეპრესია იყო და არა ლაბორატორიის ლაქტაციას. არა, როგორც კი ლაქტაცია შევწყვიტე, აი მაგალითად სახლში მოვიყვანე ლაქტაციის სპეციალისტი, ძალიან ბევრი ვეცადე სიმართლე რომ გითხრათ, ეს დედაჩემის დაძალების მომენტი რაც მქონდა, თითქოს ვუჯერებდი და მეც ვცდილობდი რომ გამეგრძელებინა და როდესაც მოვიყვანე ლაქტაციის სპეციალისტი სახლში და მაძლევდა რჩევებს, რაღაცებს, იმ პროცესშივე მივხვდი რომ უნდა დამენებებინა თავი და მაშინვე ვკითხე რომ რძე როგორ დავიშრო. და როგორც კი რძე დავიშრე, ლაქტაცია დავამთავრე, მაშინვე მივხვდი რომ სამყარო მშვენიერია, დედობაც მშვენიერია, საკუთარი თავისთვისაც დრო მრჩება. ბავშვს როდესაც სძინავს, სრულად მაქვს დრო იმისთვის რომ ჩემ თავს მივხედო
ამაში მეხმარება დედაჩემიც, თუ ხვიძავს და მაგალითად რაღაცა დამრჩა გასაკეთებელი ჩემი თავისთვის, ვუტოვებ და არ მაქვს სიმართლე რომ გითხრათ დანაშაულის შეგრძნება. აი სამბავი არ არის რომ რაღაცა დროს რო გამონახავ რომ ვაიმე წავიდე დავიძინო. არა. სიმართლე რომ გითხრათ, ღამე დიდად არ არის შემაწუხებელი ჩემი შვილი. კი, ერთხელ იღვიძებს ღამეში და როგორც კი ვაჭმევ, მაშინვე იძინებს, ამიტომ ეს ღამის ძილი სრულად გვაქვს შენარჩუნებული მე და ჩემს დედიკოს და მამიკოს. კი, ამიტომ დღის განმავლობაში სრულად მისი ძილის პერიოდი გამოყენებული გვაქვს საკუთარი თავისთვის. ეგ ძალიან მაგარია. იცი რა, ალბათ ბავშვმაც უნდა შეგიწყოს ხელი ქალს, იმიტომ რომ არიან დედები, რომლებსაც ძალიან რთული პოსტსამჩობიარო პერიოდი აქვს. ბავშვიდან გამომდინარე, ზოგი არ ჭამს, ღამე არ ძინავს და ამ რეჟიმში მართლა ძალიან რთულია და ძალიან მესმის ასეთი ქალების, რომ შენ თავს დრო დაუთმე და იქ კიდე სხვა რაღაცაზე იფიქრო, ელემენტარული ძილი აქვთ ხოლმე სანატრელი. კი, ნამდვილად განსაკუთრებით ვისაც არ ყავს დამხმარე, არ ვიცი რამდენად კლავდებიან ამ პროცესს, იმიტომ რომ ჩემ შემთხვევაში ეს არის ოქრო. როდესაც ყავს დამხმარე, ყველაფერს უფრო მარტივად შეძლებ, განსაკუთრებით თუ ბავშვიც ხელს გიწყობს. რომ წარმოვიდგენ, რომ ჩემი შვილი ღამე არ იძინებდეს, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დღის განმავლობაში უნდა მეძინოს, ხო? შესაბამისად, საკუთარი თავისთვის ალბათ დრო ნაკლებად დამრჩებოდა, ვიქნებოდი უფრო ძილზე გადართული, იმიტომ რომ ძილის ნაკლებობა არის ყველაზე რთული, რაც შეიძლება ქალმა გამოსცადოს. ეს იყო პირველ დღეებში სამშობიაროში, როცა ვიყავი და ვცდილობდი ლაქტაციას, ფაქტობრივად მთელი დღის და ღამის განმავლობაში მეძინა რამდენიმე საათი და იყო ძალიან რთული ფსიქოლოგიურადაც, ფიზიკურადაც. მეგონა რომ ვერ შევძლებდი და ნამდვილად ვერ შევძლებდი, იმიტომ რომ დღის და ღამის განმავლობაში რამდენიმე საათი ძილი არის კატასტროფა ჩვენი ორგანიზმისთვის კი. იქ არ ვიცი, ნერვული სისტემა ცალკე არის მე გაუბედურებული, იქ რა ვიცი კორტიზოლი იწევს და 1000 საშინელება ხდება, რომლის აღდგენაც მე ამის მე ორგანიზმის აღდგენა არის ძალიან წლების სჭირდებათ ქალებს რომ აღიდგინონ ეს ყველაფერი. თუ გრჩება ხოლმე დრო გარდა იმისა, რომ აი თავის მოვლა ან შენი ინტერესები, ასევე შენ და შენი მეუღლე თქვათ გახვიდეთ ხოლმე და კი, პირველივე დღეებში 10 დღის იყო, არა, დაახლოებით 12 ან მაქსიმუმ 2 კვირის, როდესაც დავუტოვეთ ჩემი შვილი ბებიას და გავედით ქალაქ გარეთ და მივხვდი, რომ ეს იყო, რაც ძალიან მჭირდებოდა. ხო. და ზოგადად წყვილს აუცილებლად უნდა ჰქონდეს დრო იმისთვის, რომ ერთად გაატარონ ბავშვის გარეშე. მიუხედავად იმისა, რომ ბავშვი არის ძალიან დიდი ბედნიერება წყვილისთვის, ასევე არ უნდა დაკარგონ ერთმანეთი. მხოლოდ ორი, როდესაც არის საერთოდ სხვა რამეა და ბავშვთან ერთად გატარებული დრო არის სრულიად სხვა. ამიტომ ყველას ვურჩევდი, რომ თუ არის ამის საშუალება, დაუთმონ დრო ერთმანეთს და გაატარონ, თუნდაც გავიდნენ ქალაქიდან. თუნდაც შეიძლება ქალაქიდან ვერ გავიდნენ, მაგრამ ქალაქში გაისეირნონ. ხო, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ დედის და მამის ჯანსაღი ურთიერთობაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვისთვის. განსაკუთრებით ჩვენ მაგალითად ახალი შეუღლებულები ვართ 1 წლის და აი ამ დროს, როდესაც უფრო საჭიროა ერთად დროის გატარება, არ უნდა მოვიკლოთ ეს და მხოლოდ იმიტომ რომ თქვენ ფაქტიურად ჯერ კიდევ გაქვთ ეს რაღაცა შეყვარებულობის პერიოდი და ამის რაღაცა სხვა რაღაცაში გადატანა. ერთმანეთის გაცნობის პერიოდიც არ სრულდება, აი 1 წლის განმავლობაში და ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ დროს, რომ არ დავკარგოთ ერთმანეთი და მხოლოდ ბავშვზე არ ვიყოთ გადართულები. შენ მეუღლე რამდენად ხელს გიწყობს? ძალიან სხვათა შორის ვფიქრობდი რომ რამდენად დამეხმარებოდა და სრულად ჩართული არის ბავშვის აღზრდის და გაზრდის პროცესში, განსაკუთრებით სახლში მოსვლის პერიოდიდან, როდესაც იცოდა რომ ნუ ნაკერი მქონდა, ნაკერს სჭირდებოდა მოფრთხილება, სულ მეუბნებოდა რომ მე დამესვენა და ის მიხედავდა ყველაფერს, ჭამა იქნებოდა ეს თუ გამოცვლა იქნებოდა და ეს იყო ჩემთვის ძალიან
ძალიან დიდი კომფორტი, რომ ჩემი ქმარი არის ჩართული. იმიტომ რომ გარშემო არის ეს სტიგმაც, რომ მამები ნაკლებად უნდა იყვნენ ჩართული, ბავშვი როდესაც ტირის მხოლოდ დედა შეუძლია რომ დააწყნაროს. ჩემ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ბავშვი მამასთან უფრო წყნარდება და ხშირად ყოფილა მომენტი, რომ მამა უფრო აძინებს ვიდრე მე. ამიტომ ამ ხრივაც ძალიან დიდი ხელშეწყობა. იცი რა არის ეს სტიგმა რაღაც ადრე უფრო არსებობდა, იმიტომ რომ თანამედროვე დედებს და მამებს რასაც უყურებ, აი ჩვენთან პოდკასტში სულ მოდიან ქალები, რომლებიც ამბობენ იმას, რომ მამაც არის ძალიან აქტიურად ჩართული და არის მხარდამჭერი. რა ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია ამ დროს ადამიანი დატოვა მარტო და თან აი წინა ეპიზოდშიც გქონდა ერთ-ერთი საუბარი იმაზე, რომ არიან კაცები, რომლებიც აქეთ რაღაცაში გადანაშაულებენ და აქეთ გთხოვა, აი რამ დაგღალა, რატო ისა რა ქვია, რატო ხარ დაღლილი და ნერვი ამოშლილი, აი ვერ წარმოვიდგენია ესეთ გარემოში ბავშვი რა მოხდა, ვის არ გაუჩენია შვილი, აი ეს აზრიც შენი ძალისხმების გაუფასურებად ფაქტიურად. არა და უნდა იაზრებდეს მამა, რომ დედა მატარა 9 თვე ბავშვი, დედამ გაიარა მშობიარობის ეტაპი, იქნება ეს ფიზიოლოგიური თუ საკეისრო კვეთა, უფრო მეტ კივილს და მეტ პასუხისმგებლობას ამ ნაწილში გავდივართ ქალები, შესაბამისად ბავშვის დაბადების შემდგომ მამები უნდა იყვნენ 1000 მაგად ჩართულები ამ პროცესში და შეუმსუბუქონ დედას ეს პროცესი. კივილს ძალისხმევას და აი ამ მენტალურ მზაობას რო თავი გავანებოთ, ფაქტიურად ჩვენ ვემსახურებით ჩვენი სხეულით ახალ სიცოცხლეს, ხო? იმას მისში გვეხარჯება უდიდესი რესურსი, ან ფაქტობრივად ჩვენ მთელ საცოცხლო ძალებს მას უნაწილებთ, ანუ რანაირად შეიძლება არსებობდეს კაცი, რომელიც ამ ყველაფერს ვერ ხედავს, ვერ წარმოვიდგენს. არ ვიცი, მართლა ახალ სიცოცხლეს ვქმნით და ეს არის ორივეს შვილი, ხომ? არ არის ეს მარტო ქალის პასუხისმგებლობა და მამამ უნდა გაიაზროს. მესმის, რომ აი დედის შემთხვევაში ყველაფერი სხვანაირად არის, იმიტომ რომ ჩვენს ორგანიზმში იზრდება ახალი სიცოცხლე. ხო, ოვულაციურად ესე ვართ და ბუნებრივად რაღაცა და ემოციურადაც უფრო დაკავშირებული ვართ ბავშვთან. მაგალითად აი ორსულობის პერიოდში ხანდახან აი მეც კი მოვიწყდებოდა რომ ორსულად ვიყავი, იმიტომ რომ ნუ ძალიან მარტივი ორსულობა მქონდა და სულ ვამბობდი რომ აი ჩემი მეუღლე რამდენად გაიაზრებდა რომ იყო მამა, იმიტომ რომ მეც კი მიჭირდა იმის გააზრება რომ დედა ვიყავი. თუმცა აუცილებელია, როდესაც ბავშვი ჩნდება, რომ მამა იყოს მაქსიმალურად ჩართული იმ ზრუნველობის პერიოდში, იმიტომ რომ დედაც ამ პერიოდში იაზრებს, რომ დედა არის და მამაც ამ პერიოდში იაზრებს, რომ მამა არის და თუ ჩაერთო ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ყველაფერი უფრო მარტივად იქნება ორივესთვის. იმიტომ რომ სხვათა შორის მე რა ხდება, იცი, რომ რასაც ვაკვირდები, ასეთი მამები, რომლებიც დისტანცირებულები არიან და ნაკლებად იღებენ მონაწილეობას ბავშვის გაზრდაში, მერეც უნარჩუნდებათ წლებთან ერთად ეს დისტანცია. გამორიცხულია, რომ ისე იყვნენ ჩართული ბავშვის ცხოვრებაში, როგორც კი, აი, როდესაც ბავშვი იზრდება, გადადის თუნდაც სკოლის პერიოდში და უკვე უნდა გაგვიზიაროს, ხო, თავისი აზრები, თუნდაც რა წრეზე შევიყვანოთ შემდეგ, ამაში ორივე მშობელი უნდა იყოს ჩართული. და თუ ჩვილობიდან არ შეიქმნა ის კავშირი, ხო, მამასა და შვილს შორის, შემდეგ უკვე ძალიან რთულია ის. შემდეგ, რა თქმა უნდა, ბავშვებსაც არ უჩნდებათ სურვილი, რომ მამას რამე გაუზიარონ, ეს იწვევს შემდეგ მამებში გაღიზიანებას, რომ შვილები არ არიან მათთან ისეთ კომუნიკაციაში, როგორც დედასთან და ეს ყველაფერი უკვე ოჯახური კონფლიქტს წარმოშობს და როდესაც ორივე მშობელი თანაბრად არის ჩართული, ბავშვიც ორივე მშობელს აღიქვამს როგორც მშობელს და შესაბამისად თანაბარი კომუნიკაცია. კი. ეჭვიანობის მომენტები თუ გაქვთ ხოლმე, რომ აი მე უფრო უყვარ ვარ თუ შენ, ან მე უფრო გავს თუ შენ. აი, ნუ დამგვანებას რაც შეეხება ეკოსკოპიებზე რომ დავდიოდი, იქიდან მოყოლებული ვიცოდი რომ ბავშვი იყო მამის ასლი. ეკოსკოპიიდან? კი, ჩემი რადიოლოგი ვინც იყო, ისიც ამბობდა რომ ყველანაირად იყო მამის ასლი და მეც ვიაზრებდი ამას. თუმცა აი ამ მსგავსებაზე არ მქონია ეს ეჭვიანობის მომენტი, იმიტომ რომ როდესაც გიყვარს ადამიანი, რა გიხარია რომ მას გავს და ეს ჩემთვის არის ძალიან ჩვეულებრივი მომენტი. პირიქით ძალიან მიხარია რომ მამას გავს, განსაკუთრებით მინდა რომ თვალისფერით დაემსგავსოს და ამ ხრივ არ მქონია, მაგრამ
აი ერთი დღე იყო, როდესაც მე მეჭირა ხელში და არ ვიცი ჩვილი რანაირად ხვდება, ან შეიძლება ეს ჩემი გადაჭარბებული ის არის, მაგრამ გვერდზე მეჭდა ჩემი მეუღლე და აი თავით და კისრით და ყველაფრით გადავიდა მამისკენ. კი, და ყვიროდა იქამდე, სანამ მამამ არ აიყვანა და როგორც კი მამამ აიყვანა, მაშინვე დამშვიდდა და აქ მივხვდი, რომ ცოტა ვიეჭვიანე. და განსაკუთრებით, როცა მამასთან უფრო იცინებს ვიდრე ჩემთან, ცოტა მაქვს ხოლმე ეს ეჭვიანობის მომენტი, მაგრამ თუ არ დაღლილი, ძალიან სიამოვნებს ეს მომენტი კი. დაიძინოს მამასთან არ არის პრობლემა. არა, ეგ რეალურად მართლა კი ეჭვიანობაც არის, რა თქმა უნდა, ეგ მომენტიც, მაგრამ თან სასიამოვნოა, იმიტომ რომ რაღაცნაირად მართლა ორივეს მიმართ რომ ეს სითბო რო ტრიალებს თქვენ სამს შორის მართლა რაღაცა ჯადოსნური შეგრძნება. თან ამბობენ რომ დედები უფრო მამებისკენ არიანო და რაღაცნაირად ცოტა მჯერა ამის. მე გავიზარდე უმამოდ და პირიქით ძალიან მიხარია, როდესაც ჩემს შვილს მამის მიმართ ასეთი დამოკიდებულება აქვს და კიდევ უფრო გამიხარდება, როცა გაიზრდება და მამასთან ექნება სიახლოვე, თუნდაც რაღაც მე რომ არ გამიზიაროს და მამას გაუზიაროს, ესეც ძალიან გამიხარდება. თეო, როგორ ვლი თავს, როგორ ახერხება ყოველივეს, რომ ესე კარგად გამოიდურებოდეს? აი, როცა ბავშვს ძინავს, მაშინვე ვიწყებ თავის მოვლის პროცედურებს და ვცდილობ, რომ ყოველდღიურად მსუბუქი მაკიაჟი გავიკეთოთ, მათ ყოველთვის მოწესრიგებული მქონდეს და ვიყო ყოველთვის ლამაზი დედა შეძლების დაგვარად, იმიტომ რომ არ დავკარგო ჩემი თავი და ბავშვსაც ყავდეს ლამაზი და მოწესრიგებული დედა, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, როდესაც გაიზრდება, ეს ძალიან გაუხარდება და მისთვისაც იქნება მოსაწონი და არა ის, რომ მთლიანად ვიყო მასზე გადართული და ყავდეს ცოტა ის ბავშვებს ძალიან უხარიათ ხოლმე ლამაზი დედიკოები. მე საკუთარ გამოცდილებას შემიძლია ვთქვა, რომ აი უბედნიერესი ვიყავი ხოლმე, როცა დედაჩემი კარგად გამოიყურებოდა. მეც ასე ვიყავი და შესაბამისად ვცდილობ, რომ მაქსიმალურად მეც თავი ყოველთვის მოვიწესრიგო. მაგრამ ამის რაღაცა, არ ვიცი, ნერვი ყოველთვის გაქვს, რომ აი სულ მოვლილი და ფორმაში იყო რაღაცნაირად. კი, თუნდაც დაღლილი რომ ვიყო, ჩემს თავს შემოვუძახებ ხოლმე, იმიტომ რომ როდესაც ვარ შედარებით მოუწესრიგებლად დილით, როდესაც ვიღვიძებ, არ მომწონს ჩემი თავის აკეს ჩახედვისას, შესაბამისად ვცდილობ, ეს უფრო კარგ ხასიათზე გაყენებ. ხო, აი თუნდაც ნახევარი საათი რომ დავუთმო ჩემს თავს და თუნდაც ოდნავ მოვიწესრიგო თავი, ოდნავ მაკიაჟი გავიკეთო, უკვე კარგ ხასიათზე ვდგები, იმიტომ რომ თავს ვგრძნობ ლამაზად. და ძველ ფორმებთან დაბრუნებასთან დაკავშირებით როგორ ხარ? ხო, ეს ცოტა რთული საკითხი არის, იმიტომ რომ მე მაგალითად ვიყავი ძალიან მომატებული ადრე, დაახლოებით 2-3 წლის წინ, შემდეგ 30 კილო დავიკელი. ხო, საკმაოდ რთული პროცესი გავიარე და ორსულობის დროს მოვიმატე საკმაოდ ბევრი. არ ვიცი რატომ, ხარ გეტყობა, მეტყობა ბევრი დატოვა სამშობიაროში. სამშობიაროში არა, უფრო შემდეგ პერიოდში. ანუ ორსულობის დროს რატომღაც ჩემს თავს არ მიკრძალავდი არაფერს. ხო. და ეს მიდგომა მქონდა, რომ ეს არის სახლი ჩემი ბავშვისთვის, ჩემი სხეული არის სახლი და რასაც მოვინდომებდი, ყველაფერს ვიღებდი, რადგანაც არ უნდა ყოფილიყო და ამან გამოიწვია ის, რომ საკმაოდ ბევრი მოვიმატე, ბოლო თვეებში მქონდა შეშუპებაც და ფსიქოლოგიურად ძალიან მოქმედებდა, იმიტომ რომ ფოტოებსაც რომ ვუყურებდი, როგორი ვიყავი აქამდე, ცოტა რთულად გავიარე ეს გზა, მაგრამ სამშობიაროდან გამოსვლის დღიდანვე ვცდილობდი, რომ ეს მომატებული კილოგრამები დამეკლო. თუმცა არ მინდოდა, რომ ჩემი ორგანიზმი დამესტრესა, არც ჩემი თავი და ამ პროცესს მივიდექი მარტივად. ანუ გავიაზრე, რომ იქნება შედარებით გრძელვადიანი პროცესი, თუმცა გარკვეულ საკითხებზე ხო, ვამბობ უარს, მაგრამ თუ კი რამე მინდება, შედარებით ცოტას ვიღებ. ამან გამოიწვია ის, რომ უკვე ვარ კლებაში წასული, თუმცა მინდა რომ ვარჯიშიც მივახმარო, მაგრამ ჯერჯერობით კი, რადგან საკაისრო მაქვს გაკეთებული, ცოტა ხანი მომიწევს მოცდა ამ კუთხით და როდესაც მზად ვიქნები, რა თქმა უნდა ვარჯიშსაც მივახმარ, ამიტომ არ ვისტრესები საერთოდ ჩემს მომატებულ კილოგრამს. არა, ხო, ნამდვილად არ გაქვს ახლა ისეთი რაღაცა საოცარი მომატება, რომ რაღაცა საგანგაშო იყოს. მადლობა.
პირველ რიგში მადლობა შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორი არის მუსტელა, რომელიც აუცილებლად დაგეხმარება, რომ კიდევ უფრო ლამაზად გამოიყურებოდა და შენ შულსაც რაღაცა პროცედურები ჩაუტარო, უსაყვარლეს საჩუქრები გადმოგცა მუსტელას და ძალიან ამას დიდი შემდგომში მადლობა. გადმოგცემ. დიდი მადლობა ასეთი გულწრფელი საუბრისთვის, ძალიან საინტერესო იყო. გამიჭირდა შენთან ჭორომის დასრულება, მაგრამ ასე ესაჭირო. მადლობა დიდი. წარმატებებს გისურვებთ თქვენც და მუსტელასაც, რომელსაც თქვენისედაც ყოველდღიურად ვიყენებთ ბავშვის რუტინაში.